ხატვის პროგრამასა, რომელიც Windows 6-ის ინტეგრირებული აქვს, ალბათ ყველას გონია შეხება ეს არის ჩვეულებრივი პროგრამა, რომელიც ძალიან მარტივად აკეთებს იმ სამუშაოებს, რომ შეიძლება ჩვენ უცებ დაგვჭირდეს, ანუ მარტივად აკეთებს ანუ მცირე დროში. Ну, რა თქმა უნდა, ყველა პროგრამა მოითხოვს ცოდნას, ცოდნის შემთხვევაში ეს საკმაოდ კარგი პროგრამაა, ну, ამითაც იქნება რაღაც შედევრები, რომლებიც მართლაც ძალიან ლამაზად გამოიყურება, მაგრამ არის სამშობლო სამ პროგრამის შემსრულებელი პროგრამა, ასევე ძალიან მარტივი, რომელიც შეგვიძლია გამოვიყენოთ ისევე როგორც აღნიშნული პროგრამა და ასევე არის უფრო ფუნქციონალური, ანუ გამოგვადგება კიდევ ბევრ რამეში, მოგეთ გავესნოთ ამ პროგრამას, ეს აღარ დაგვჭირდება. პროგრამის გადმოწერა მოახდინოთ, რა თქმა უნდა, მწარმოებლის საიტიდან, ეს არის getbinds.net. სადაც გვხვდება პროგრამის პირველი ინტერფეისი. შევიდეთ გადმოწერის განყოფილებაში, სადაც მოახდინეთ უკვე მის გადმოწერას. ასევე აქ გამოსულია ბეტა ვერსია ამ შემთხვევაში. მოდი ბეტას ისევ ჯობიერო გადმოვიწეროთ. სრულყოფილი. ამიტომაც ვაკეთე პირველ გადმოწერას ვაწუბი გადმოსაზარ links. ისევ ლინკები გვხვდება და ისევ ირჩევ რა თქმა უნდა სრულ ვერსიას და არა ბეტას. მოახდინოთ მისი ჩაწერა კომპიუტერში. არქივი გამოიყურება შემდეგნაირად, ამავე არქივოთ და მოახდინოთ მისი ინსტალაცია. Ну, ვინაიდან ამოვიტანეთ, აქ კი დაგვხვდა მხოლოდ საინსტალაციო. ეს იმას ნიშნავს, რომ მას კრეკები და მსგავსი რამ არ ჭირდება, არც ფულის გადახდის რომელიმე სისტემა შევნიშნეთ საიტზე, ანუ ის აბსოლუტურად უფასოა. ვიწყებ მის ინსტალაციას. მოახდენ სტრაფ აქ ენას ვირჩევთ თუ რა ენაზე იყოს აღნიშნული პროგრამა. შემდეგ სტრაფი ჩაწერა თუ ჩვეულებრივ, ანუ არაფრის გამოტევების გარეშე, ნუ ჯობია თქვა უნდა ესეთ იყოს. ვეთანხმები ლიცენზიას. შეიქმნას უმიშავოს თუ არა სურათებთან, ასევე ATG-ა გაფართოების ფაილებთან, მოკლედ შექმნას იარლიკი ეკრანზე, ნუ ესენი აუცილებლად მონიშნული უნდა იყოს, ასევე განახლებასაც ავტომატურად გაგვიკეთებს, ამიტომაც ეს ფტიჩკები იყოს მონიშნული, ნუ ბეტა ვერსია თქვა უნდა აღარ გვიდა და ვაწუბი ჩვეულებრივ გაგზელებას და შეინახება CD-ზე პროგრამ ფაილებში. ხო, ყველაფერი მორჩა, შეგვიძლია დავაჭიროთ შემდეგი. ინსტალაცია დასრულებულია. მოხსნათ ავტომატური გაშვება ამ შემთხვევაში. და ესეც მისი საინსტალაციო იკონი. გავუშვოთ. ესე გამოიყურება პროგრამის პირველი სახე ჩართვისთანავე. აქ გვაქვს საკმაო რაოდენობის ინსტრუმენტების პანელი. Ну, მაშინ მუშაობა შეგვიძლია. ის შეგვიძლია შევადაროთ. თუნდაც ფოტოშოპის რამოდენიმე ელემენტი მას გააჩნია, რომელსაც ის ძალიან მარტივად შეგვისრულებს. აქვს სხვადასხვა ეფექტები და ასე შემდეგ. ახლა ვნახოთ თუ როგორ ხდება ცუათის დამატება, ან ვშოთ მინდა რომელიმე სურათი თვითონ დავარედაქტირო. რედაქტირებული სურათი უკვე როდესაც დავამთავრებ ჩვენ სურათის რედაქტირება, შესაძლებელია მისი შენახვა, თქო უნდა ჩვეულებრივ ვირჩევს სახრანით გაკ სურათს ვაქვს სახელს, ვიჩევ გაფართოებას და მოახდინოთ მისი შენახვა. Ну, сурат я раньше тут вообще сети. Хоцуби, окей. Здесь аутсилбот იქნება შენახული კომპიუტერში. Ну, мокет საკმაოდ საინტერესო პროგრამაა. Масса მუშაობაში, რა თქმა უნდა, უფრო და უფრო ბევრს გაიგებთ მის შესახებ. ხატვის ამით შეცვლა, ამბობთ
ღირს.